და სიტყვა დანარჩენ ალბათონ თამარ ბარბაკაძეს ფილოლოგიის მეცნიერებათა და დოქტორს ლიტერატურის ინსტიტუტის მთავარ მეცნიერ თანამშრომელს ლექს ცოდნეს. უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით და ძალიან მიხარია რომ ბატონი ჯანსუნის ხსოვნის საღამოს ამდენი მისი პატივის მცემელი და კულტურული მოყვარული ადამიანი ესწრება. ძალიან მინდა, რომ წაკითხვის გარეშე დაწერილი გაქვს ბატონ ჯანსუღის შესახებ. აი ეს საკითხები, რაც უნდა წარმოთქვათ ეს, მაგრამ წაკითხვით ალბათ უფრო მოსაწყენი იქნება მოსმენა და მერე დამეჭდილი ფორმით ხილავთ ამას. უპირველეს ყოვლისა მინდა იმით დავიწყო, რომ ძალიან იშვიათად გვიგზავნის უფალი ისეთ ადამიანებს, რომლებსაც სამყაროს შემთხვევითი კანონზომიერების დადგენა და მისთვის ადამიანებისათვის გამშრალება შეუძლიათ. და შეუძლიათ ეს დღიური პროცესიც და თავიანთი სულისხმოვანობითაც. და მე მინდა ბატონი ჯანსუღ ხორძაიას მოსაგონარი სწორედ მისი ყოველდღიური კაცური ცხოვრებით და მისი პოეზიის შეხავებით დაიწყო. ჩვენთვის ბატონი ჯანსუღი არ იყო ისეთი ნახტომელი ადამიანი, რომ მას ყოველდღიური ცხოვრებით გავცნობოდი. მაგრამ ის რამდენიმე შემთხვევა, რომელიც ჩემს ცხოვრებაში აღმოჩნდა, მუდმივად მახსოვს და უვიწყარია და შემთხვევითობის კანონზომიერების დადგენის საუკეთესო მაგალითია. დავიწყებ იმით, რომ ბატონი ჯანსუღის მსგავს კაცებს მისი საყვარელი ჰამლეტის მსგავსად ლამპარი დიდებული უნდა უწოდოთ. და ჩვენში ქართულად კი მას სანთელებით კაცები. ასეთი ადამიანები გამუდმებით იწვიან სხვებისთვის, სხვას მართლად გზასუნათებენ. რა შემიძლია მქონია რომელსაც რამდენჯერმე ნახე მარტო ბატონი ჯანსუღის ეს სხვის გამონათება. დავიწყოთ პირველი მაგალითით. 80-იანი წლების რაღაცა ხანა იყო, არ ვიცი, გორბაჩოვის დრო იყო თუ ჩერნოგორსკი კარგად მეკეთებით მშრალი კანონი გაბატონდა საქართველოში საბჭოთა კავშირში და სწორედ მაშინ ჩემი ძმა თეიმურაზ ბარბაკაძე დანიშნეს სემინარების წამყვანად ტექნიკურ მაშინდელ პოლიტექნიკურ ინსტიტუტში. ლექციებს ბატონი ჯანსუღი უძღვებოდა. ბუნებრივია მშობლებმა ძალიან გაიხარეს, მამა სკოლის დირექტორი იყო, მართალია ბევრი შესაძლებლობა არ ჰქონდა, მაგრამ გადაწყვიტეს რომ ეს ფაქტი არ ენიშნა და საგანგებო დღეც დანიშნეს, როცა კათედრის წევრები და ჩამოსულიყვნენ. ეს ასე ვთქვათ ხილი მანამდე დაიგეგმა და მშრალმა კანონმა როდესაც მოუსწრო ბატონი ვახტანგ გარგოიძეც ძალიან დაეკნა, აღარ იცოდა რა ექნა და ავტობუსიც კი მოვიდა უკვე ტექნიკურ უნივერსიტეტში, პოლიტექნიკურ ინსტიტუტში სეზონში და თანამშრომლები კი მივიდნენ, მაგრამ ვერ ავიმედებდა წამოსვლას. ბატონმა ჯანსუღმა პირველმა გაბედა, გაბედა არც ერთ ამას, არც არაფერი ჰქონდა გასაბედი, იმიტომ რომ მან თქვა რომ მე მივდივარ. და რა თქმა უნდა, ყველა წამოვიდა და კოლორიტული თამადაც ბატონი ჯანსუღი იყო ჩვენს ოჯახში. ეს იყო ჩვენთვის გმირობა, გმირობის კომპასი, რომ რა თქმა იმას სახსნარო რამდენი სიცხრე და გაწყვეტა გველოდა ალბათ ოჯახს, რომ არა ბატონი ჯანსუღის ეს საქციელი. 89 წელს ბატონი ჯანსუღის ლექსების პირველი კრებული გამოვიდა. ბუნებრივია, რომ ის ძალიან მინდოდა, რომ ლექსები კარგი ყოფილიყო, მოუწოდებდა და დამეწერა რეცესია. რა თქმა უნდა, ბატონი ჯანსუღი გმირი იყო ჩვენთვის, როგორც პიროვნება, როგორც ადამიანი, მაგრამ ლექსები არ მოუწოდებდა, ვერ დამეწერა. ძალიან მოუწოდა ლექსები და 1989 წლის 1 იანვარს ლიტერატურულ საქართველოში გამოქვეყნდა რეცესია, რომლის სათაური იყო ციტატა ბატონ ჯანსუღის ლექსიდან. სათაური იყო ასეთი სული რამდენად ჯანსუღი მდინარე. და თქვენ წარმოიდგინეთ სიხარული ახალ დამწერლ ეპიკოსისათვის მაინც, როდესაც ბატონი ჯანსუღი ინსტიტუტში მოვიდა, შოთა რუსთაველის ქართული ლიტერატურის ინსტიტუტში და ლამაზი თაიგული მომართვა. მე ბატონი ჯანსუღის პერგამენტებით ხელი და სანქის ხელი სახეც მახსოვს, როდესაც მისი მეუღლის ტირის დასაზიარებლად მივედით. ეს სამი მოგონება. ახლა რაც შეეხება მისი რჩეული ლირიკას,
რომელიც 2002 წელს გამოვიდა და თავისი წარწერით გაჩვიქა. Mas mere 20 წელი გამოვიდა და მე მინდა რამდენიმე ლექსზე ვთქვა საკუთრივი და აღნიშნო თავი. Am წერილს დავაკვირდი მე, რომელიც უნდა დაიმეჭდოს ხმა, ვინც სამყაროს ჭეშმარიტება. Ეს სიტყვები აღებულია ევგენი მიქელაძისადმი მიწვლილი ლექსიდან. Sadat, Batoni Jaksuri ახერხებს და ლირიკას ანიჭებს იმ განმასხვავებელ ძალას, რომელსაც მხოლოდ და მხოლოდ დიდი პოეტები აღწერენ. მოგახსენებათ, რომ ლირიკას აქვს საუკეთესო საშუალება იმისათვის, რომ ტრაგიკული მოვლენების განსხვავება შეძლოს მცირე ფორმაში. Და ეს მცირე ფორმა ბატონმა ჯანსუღმა მშვენივრად იპოვა იმ ლექსში, რომელიც მთელი 21 წლების რეპრესირებულ თავსოვნას ეძღვნება. მოკვდა სამყარო, რომელსაც ჰქონდა თავისი ფერები, ხმა, ნაბიჯები, ფოთლები და წყლის ხმაური წყლი. ეს ლექსი შეიძლება ითქვას, რომ ხსოვნა, მემორია, მთელი 21 წლების ინტელიგენციისა. მოკვდა სამყარო, რადგან მოკვდა ხმა. ხმა სიტყვაზე მინდა გავაკეთო ყურადღება მამუკა ბარათაშვილი. ჭაშნიკის ავტორი ასე აღნიშნავს თავის ჭაშნიკში. ლექსი მრავალი ხმა არის. ხმა იგივე საზომია. და აი ის განსაკუთრებული, რაც ბატონმა ჯანსუღმა შემატა ქართულ ლექსს, ქართულ ხმათა სიმრავლეს, არის მის მიერ მიგნებული საზომი. რჩეულ ლირიკას განსაკუთრებული ყურადღებით დაუბერდი, იმიტომ რომ სულ ფიქრობდი, რომ ბატონ ჯანსუღს უნდა ჰქონებოდა ნაპოვნი, ჰქონოდა თავისი ხმა. და ეს ხმა აღმოჩნდა. ეს არის 15 მარცვლების იშვიათი სახეობა. 4-4-4-3. რომელიც ლატინური ენათესავება იმ 15 მარცვლიანს, რომელიც დავით გურამიშვილმა იპოვა. ზუბოვიდან მომავალმა ნახე ერთი ქალი. 14 მარცვლიანის. მაგრამ ეს უფრო მეტად ახლოს არის ნიკოლოზ ბარათაშვილის დედი ქართლისას მიძღვნასთან. ძმანო კახელო, ნამდვილ ქართველმა მოძინესული 15 მარცვლები, რომელიც ბატონმა ჯანსუღმა თავისი პატრიოტული ეროვნული სულისკვეთების საქმედად გამოიყენა, არის საუკეთესო მაგალითი იმისა, თუ რამდენს ფიქრობდა არა მარტო საკუთარი ემოციის გამოსახატავად, არამედ ამ ხმის შესაფერისი ფორმის მისაწერად, მოსაწერად. და მინდა წაგიკითხოთ ერთი პატარა ნაწყვეტი მის ლექსიდან, ლექსიფიცერია ჰეიტიკო, ასეთი ამ ლექსს, რომელიც ზუსტად ამ საზომით არის დაწერილი. ჰა ენვარებს ქართლის ბედზე ფიქრო მარადიულო, ბიბლიურ მზით ათებულო, იმედივით მზიურო და ჟამიდან ჟამში მდინარს მაღლით ზარადით. თან გადაგავს საქართველოს უკუდავება მარადი, თან გადაგავს ხმა, ზარის ხმა, ვით სიცოცხლის ძლისპირი არ გაბედო, არ გაბედო, არ გაბედო სიკვდილი. დღეს კიდევ ერთხელ ვგრძნობ, რომ ფიქრი ქართლზე და ფიქრი ისეთ ადამიანებზე, როგორიც ჯანსუღმა ყორჯაია, არასოდეს არ განენდება, არასოდეს არ ემუქრება სიკვდილი. გაუმარჯოს სიცოცხლეს. დიდი მადლობა თამარ მოშველის ფილოლოგიური მეცნიერებათა დოქტორი, ლიტერატურის ინსტიტუტის მთავარი მეცნიერული თანამშრომელი. მოგესალმებით. უნდა აღნიშნო, რომ აი ჰუმანიტარული ფაკულტეტი და მისი ფილოსოფიური მიმართულება ძალიან ნაყოფიერად მუშაობს. და დღესაც იმას იყო შალვა ქუსუმიძის წიგნის პრეზენტაცია, სახამოს არის მეორე ფილოსოფოსის მოსაგონარე ჯანსუღ ყორჯაიაზე და ძალიან კმაყოფილება, რომ დღეს აბაჩების დაბადების დღეს არის და რომ დაემთხვა ეს ორი მნიშვნელოვანი, ჩემთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი დღე ერთმანეთს. Და უნდა გითხრათ, რომ მე ძალიან მიხარია, რომ აი დღეს აგვარ მაქვს საშუალება, რომ მონაწილეობა მიიღო ამ მოგონებაში. თითქოს რაღაც გამოდებოდი ამ დღეს. რადგანაც მე ვისაც გავისანი ბატონი ჯანსუღი, ჩემთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი დღე.
Când am văzut acolo, când am văzut
Adorul jocului, scolarașii, romazorașii, zeva, naționali, samilisto. Anu, toți pescuiți, sătătoroși, urmăgalese, naționali. Noi să vădăm la domnul samilisto, că așteptăm să vădăm să zădăm Uram Enukidze, Ramas Khurodze, Tamas Khvachandiradze, Gia Matviashvili, Uram Nasvishvili, Demuro Lovetze, Valeri Mirianashvili, Gia Sharvashvili, Gia Shaumulidze, Dato Khuchuladze, Otar Diolidze, Esuve Batulidze. Am să trebuie să ne ținem de ves, Asfalizat zâmul bătut gaz de aer zâlul suportul este smogatul mas. Națiunile care sunt mai rare, națiunile sătătoroși, magram, este o halchi, romelit, folosit riuri, cine unii comizinarda, itzrida, filosofiul sătătoroș, samșenut. Tu ne băsnu cemut, ertilat zâlit cemut. Romelit zâi zvoleva, atom Davidčkai Gushmus, Natsuki Asne Davidčkai Gushmus, Somas. Kitharitom, Kansaputrovi Tukorda Damadev Senda, Ama, atom Davidč, atom Ramazi Bocmen Kamidreba, atom Demuroc, Bocmen Kamidreba. Da, Tonga Tome, Samelis Dros, Kasuiti, Tre, am să-mi spun așa, supras, dar urmare, zburi spot, Sadat, Să nu pot fi invitat de metro, nu pot fi invitat de druga vatana, dar este o supra, să dați milioane de jeluri, dar handa handa, nu pot fi zumiști, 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 Și s-a neștiut aici, da, s-a cartografiat istoria, da, am acel imaxul, s-a pățit da, cu darul, e supra, nu e voie arti lecție, a fost supra, ce chit helși, și a dat rămâne, a fost chit fa pasuhit, da, mă vedeți, alien, m-am apucat, da, e dar ce am lecș. Da, uite ce pus și cu sovras. Da, suia, gacșven, șeris, imaglide. Se va cuvânt, Lavat vart da ușenot vart, schetaș. Tauze vart da sovomji zed saar naziz da zed aziz. Da xil vaši glavut sovc, da vašamot vabiz grazami da isa vipedeli im noem bris ghamis modonebida. Cet schli ento bu Hristu adži, cet schli ento sit vašic, cet schli ento magla čvar zi amoc verim cit starșic, supras ad gašamot vabiz. Шетерен сурнери, да шен гахстен лунскарит, селбит дан гурнерит, зецар гахстен святит холус, зецар гахстен мецхреда, амобуцрит дам зет артури таоцтада, месхецда, да гахстен лунскарит, одорц магал гандерит, песвепс мицхи, диаохши звел медури гандерис, да чвен, шен цвервали да навиц хадет сатаве, витац картли, Uțuveles, i-a plăcut ceva cartul, dar ce-am șem simabrigan, șem zgioartam, dar rămasam, ce-am sițoț fles, ce-au zbit cartul sulis, ceva dar rămasat. Imureo, da, sau semntoare, țis crispirul al tatamut, jrer de zari, usasul da prens de nahtomis, ipohame, garduali, bedisel sorperi, it Ert zamși dateuli în telițul soferi, i-o rame datangului, șamăt vă surnerit, gadaxtin șamăt gulit său cu cam urnerit. Tresul au acvart, i se acvart, ușeană doart în țetașii, tauză bat ca spurgi zet să armazis da zet azis, i se vredă zari șeni, gaxtin gulis caris da, sanam soț hlăut, Ismin cuhri mudan, mova tavidan, da izgavec, šen romuzguen, cvetas,
მზიან ღამით და ის სისხლის და იმ პირველ სისხლის მკრთალი მთვარეც და იმ ნოემბრის ცაც გახსნილი იმ ტკივილის ორანებს ფეხსაურდები და ისმევა შენი მოსალოდა. იმორდობა ნახამომენტარიული შეხვედრით ამიტომ სიტყვა პატადომიდოს რამას მოუწეს ადამიანებს თხოვთ პატადომი მოგესალმებით ყველას ჩვენთვის ძალიან სასიამოვნოა და სასიხარულო ამ კეთლებში მოქმედ რომ აქ არის მთელი თაობა და მთელი შვიდი ახალგაზრდობა აი ამ კარგაი არ ამეზოში გაიარა და მე ვიხარე მახარებს და ეს ყველაფერი არის ძალიან დიდი სიხარული. ხა რაც შეეხება ბარტო ჯასოს, მე უნდა ვთქვა ერთი რამ, რომ აღფრთოვანებულება ჯერ ერთი იმით, რომ ამ ბარტო დიმას სხვა ნიჭიერებას და ერთად სამედიცინო ნიჭიერებას ერთად ასეთი დეკლარაციის უნარი აქვს და ასე წარმოადგენა და ეს რაღაც უიშვიათესი მოვლენაა, რომ შილს მიყავდეს ამის საურბილეო სახლო და ეს მართლა მისასალმებელია და ას დიდი მადლობა ვნახა და არა მარტო ბატონ ძიმას, ასევე მის ძმას ბატონ კახას. ბატონ ჯასუთა ერთად აი ბატონი დები გვამგზავრდება და ბევრი სამინისტროს თანამშრომელს აქ ჩამოთვალა ბატონმა ძიმამ ეს გვარები და აი გამახსენდა მთელი ეს შესანიშნავი თაობა წლების მანძილზე და ძალიან რთული და ძალიან აი უმნიშვნელოვანი სტოპულზიმესი პერიოდი ჩვენი ქართული ხოფიერების. აი რეტროსპექტივაზე რაც აქ ვხედავ ჩვენ ეს გაცოცხლდა შეფერ ბევრი რამ და გაცოცხლდა ის სახეები რომლებიც ესე მონატრებულია ზოგი წასულია ზოგი არის მაგრამ აქ გამორჩეული მაინც ყველაზე გამორჩეული კაცი შეიძლება შორის იყო ბატონ ჯასუს. მე მინდა გითხრათ რომ ძალიან ახალგაზრდები ვიყავით ჩვენ ასე სამინისტროში მუშაობდით ესე 87 8 და ეს წლები და უძმეს წლები უკვე თქვი ამის შესახებ და ბატონ ჯასუსი გარკვეულად იყო ჩვენი ესეთი მე ვიტყოდი მოძღვარი ბევრ რამეს სწავლობდით მისგან სიტინჯეს აღას გარშე ბოზუმიროვას წერის მანერას კულტურას აზროვნებას არასოდეს არ გამოვიდოდა აი არასოდეს არ გამოვიდოდა ძონასორობიდა სულ იყო აი ბოზუმილი ყველაფერში ცხოვრებაში ხუფაში საქმეში აი ხოჩი უნიკური საქმე იყო მაგრამ სხვანაირად წელდა სხვანაირად მუშაობდა სხვანაირად ასრულებდა ხდა და ეს იყო გადამდები ყველასათვის ყველასათვის იყო გადამდები რომ ეს იყო უნიჩიერესი კაცი აი აქ ეხლა ითქო როგორი მრავალმხრივი იყო ბატონ ჯასუსი დაცხებული ფილოსოფიით დამთავრებული ლირიკით დამთავრებული აი ერთი წიგნის სათაურია რომელიც მოგებას ჩვენ შეავსეს საოცარ სიტყვა გააგოძა შენი შენთან და თუ შენით ეს ძმული მეუღლის მიმართ და შესანიშნავი კალბატონის მიმართ თუ ბატონ ჯასუსი შენი და უნდა ვკითხოთ რომ ეს იყო მისი შესანიშნავი მეუღლე რომელიც მას მოძეიდა არაჩვეულებრივი კალბატონი ლამაზი შესანიშნავი ჩვენ სახლში ყოფილან ბევრჯერ კორძაიერთან და ჩვენ გვახსოვს ისე ასპექტულობა სიკარმა ისე და ეს არის ჰარმონიული ოჯახი. ბედნიერება, როცა ასეთი შვილები რჩება ადამიანს, რომელიც აგრძელებენ მამის გაფალულ გზას, აგრძელებენ მაღალი მორალით, მაღალი თამასით და აი საზოგადოებისთვის საჭირო ხალხია და ნამდვილად ეს არის გასახარი და ეს არის ჯაშო კორძაიას სიცოცხლე, მეორე სიცოცხლე, აქაური სიცოცხლეა და მე მინდა გავიხსენო მისი ნათელი სული და შეთხოვნით ასო რაღაცი აბრუნებს ასო ხორცაია კაცი მოგვაწე კაცი ადამიანი კაცი აი ღირსები ყველა ქართული ღირსები შეგული კაცი ჩვენო იყოს ისე მაგრამ ბატონ რამაზმა წარმოადგენა ჯაზური როგორც სერიოზული პიროვნება რომელიც ცხოვრებაში არაფერი არ შეშლილა ჩვენ განსაკუთრებული ურთიერთობა ჰქონდა. აი ერთ პატარა ოთახში, აი არასოდეს მაგი დაიყო, ხო გახსოვს რა არ მაგერსა ისე წაფედი რომ აი ოთახი არ გვაღირსა.
პატარა ოთახში ორი ერთად ვიყავით, ერთად ვიჭერით. ერთად ვემსახურებოდით განათლების სისტემას და არ მინდა ისტორიიდან გაიკარგოს ის რაცნობა გაკეთებული. ერთ ჩვენი ერთეს მოიტანა ლექსები. მოიტანა ლექსები. ჩვენ უყურებდა. ახლა ცოტა ვიცი ლექსები ფილოლოგიური დამთავრებული მაგრამ მე ვერ ვცეთ, მაგრამ არა უშავს რა ეს ეთერ მომეცეს. რა გინდა მომეცეს. და ახალგაზრდა კომუნისტი იყო გაზეთი. მე მგონი მეზობელი რეზულტატია დღესაც სამწუხაროა ვერ დადეს. და აი ეს ლექსები გამოქვეყნდა. მე რასაც ვიყავი პირველი ჩინელები და გამოაჩინა თავისთავად. Да хвала же ძალიან მიხარდა 1 მაისი პარადი და 7 ნოემბერი. იმიტომ რომ ტრანსპორტით დავიჭერდით ხელში, მოუხვდით და ინტურისტის ღიაბში ვიყავით შუბლად. ამაზე დიდი ბედნიერება არ იყო რომ შუბლა თემი თანამშრომლები როგორ გიყვარდა, როგორ უყვარდა ხალხს ერთმანეთი რომ აი წარმოიდგინეთ პარადი გვენატრებოდა რომ ისიც დამატებოდა იმ ჩვენ შეხვედრებს. ვიცინო უყვარდი, ვიცინო ვიყვარდა და იმ პერიოდში კი ამბობდი როცა ხე ცოტა შეუძლებელი და არ შეგეძლო რომ მანდაც ეჭვში აღმოსული ყავდა. ეხლა მიჩნევს რა შეიძლება აღარ გავემეორებინე. როგორც შეგან შეგვიშვიდა საწარმოებელი და ხო გაიჭერდა. Ველი ერთობის პუბლიკაციას ნამდვილად ვაპირებდი რომ თქვა და ასე იგი სტანაჩერი შეიძლება მიღებულია პატრონ დემოსთან რომლის ყოველა ხალხის უკვე საიდუმლოაში გადადის ათეულების რაოდენობა ქართული ფაგუთის ნამდვილი მემატიანე ვადოდები თელი ოჯახი წარწერეთ თქო თელი ეს ბიბლიოთეკა პატრონ დემოს რაც ბრძანა პატარა ოთახში დაიწყეთო ეს იყო პირველად როცა საზოგადოებრივი მეცნიერებათა სამართველ არსებობდა და მაშინ ერთად შემდეგ როცა ამაშენს ჩავარდა უმაღლესი განათლების რესპუბლიკა კაბინეტი შეუცვალეს და ახლა მოხვდი იმ კაბინეტში და სამ სართულზე დიდი კაბინეტია სამუშაო ოთახით იქ დაგხვდებათ უნიჭიერესი და ულამაზესი ასე ვიტყვი ქალბატონი მუნიკაციაში ქალბატონი ვთხოვთ რომელიც მიუხედავად თავისი გვარის ფოლოგიური შეერადობისა არის გასაოცრად ქართველი. თან გენეტიკურად ქართველი, აი შობლებიდან ქართველი, რომელიც საქართველოს ყველა სათავე და ჩვენი მიწის ყველა კუთხე კუნძული იცის. ხო ხო. დიდი მადლობა, მოგესალმებით ყველას, ნამდვილად პატივია ჩვენთვის იმ კაბინეტში ოთახში მუშაობა და ეს ერთგვარი საზომიცა იმ ადამიანების საზომიცა და ყვაწლის შესაფასებლად რომლებიც ამ ოთახში მუშაობდნენ. იცით რომ დღის განმავლობაში უამრავი სტუმარი ყავს საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს და ჩვენს ოთახში რომ შემოდიოდნენ იხსენებენ იმ ჩვენს წინამორბედებს, რომლებიც ამ ოთახში ხდებოდათ ხოლმე და ყველაზე ხშირად არ გაგიკვირდებათ ალბათ დღეს წარმოდგენილ ჩვენს ძალიან საპატივცემულო საზოგადოებას, რომ იხსენებენ ჯაზ კონცერტებს და ხშირად მეუბნებიან, რომ რა კარგია, რომ ამ ოთახში ისევ ასე გრძელდება უმაღლეს განათლებაზე სწავლა, უმაღლეს განათლებაზე ფიქრი, რომელიც ასე თქვათ, გადადის თაობიდან თაობაში და მე მინდა მადლობა გადავხადო დღეს პატრონ ჯანსუხ კორძაიას შვილებს დღევანდელი დღისთვის. ეს არის საუკეთესო დღე იმისთვის, რა თქმა უნდა, თითქოს ათვლია, რომ სწორად დავაფასოთ ჩვენი წინაპრების, სწორად შევაფასოთ ჩვენი წინაპრების ნამოღვაწარი და თითქოს ეს ძალიან ათვლია, რომ მამაზე გააკეთო შვილმა, მაგრამ ალბათ დამერწმუნებით, რომ ესეც არ არის ათვლი და ამისთვისაც დასაფასებელია ბატონი ჯანსუხ კორძაია, რომ ასეთი ორი ვაჟკაცი გაზარდა, რომელიც დღეს სწორედ უმაღლეს განათლებას ასე ღირსეულად წარმოადგენს.
წარმოადგენენ ორ უზარმაზარ უნივერსიტეტს, თანაც საინტერესოა რომ სახელმწიფო და კერძო სტრუქტურას, რომელიც კერძო უნივერსიტეტს, რომელიც აი ესე თანაბრად ვითარდება და დიდი მადლობა მინდა ამისთვის გითხრათ, როგორც უმაღლესი განათლების საუკეთესო წარმომადგენლებს ჩვენთან ერთად რომ ხელს ვიწყობთ რადგან გავითარებ შეიძლება უმაღლესი განათლების სისტემის და ეს შემთხვევითი ალბათ არ არის, ალბათ ეს შემთხვევითი ვერ იქნება და ეს არის სწორედ ის სწორი აზრი, რომელიც ჩადებულია მის შვილებში და ის სწორი მიმართება, სადაც ჩვენ ასე ვთქვათ დღეს თითქოს რაღაცა ჩვეულებრივ პრაქტიკულ ნაბიჯებს ვთქვამთ და თითქოს ჩვეულებრივ ყოველდღიურ ყოფაში მემსახურებით უმაღლესი განათლების სისტემას, მაგრამ თუ არა ის ნამდვილად სრული პასუხისმგებლობით მიტყოდი სწორი და ღრმა ფილოსოფიური აზრი, ალბათ ჩვენი ქვეყანა ასე სწორად განათლების უმაღლესი განათლების სისტემას ვერ განავითარებდა. შესაძლოა დღეს ყველაფერი ისე ლამაზად არ ჩანს, როგორც ჩვენ გვინდა რომ იყოს და ხშირ შემთხვევაში ისეც არ არის, როგორც გვინდა იყოს, მაგრამ დამეთანხმებით, რომ არც ისე ადვილი ამ ნაბიჯების გადადგმა, მაგრამ მე ამაყივა, რომ სწორედ ჩანს კორწაიას დაწყებულ საქმეს მის შთამომავლებთან ერთად სწორად ვაგრძელებთ და აი ეს საიდანც დავიწყე, რითაც დავიწყე, უფრო სწორად აუცილებლად გავაგრძელებ, რომ აი საზომი, რომელიც დარჩა ჩემს ოთახში, საიდანც ახლა მოვდივარ, ალბათ არის ყველაზე სწორი საზომი, როდესაც შემოდიან და მეუბნებიან, რომ რა ბედნიერებაა, რომ ამ ოთახში მუშაობ და ჩანს ორძაია და მე ყოველთვის მახსოვს, რომ იმ ოთახში ვარ, თუმცა დღეს გაიხსნა საიდუმლო, რომ თურმე ბინებსაც აიგებდნენ იმ ოთახიდან და ფილოსოფოსებისთვის ბინებს ჩამოვიგებენ და ვისურვებდი, რომ ეს გზაც ხაზით განვითარებული იყოს ისევის. ძალიან დიდი მადლობა, მადლობა უფალს, რომ ყავს ესეთი ადამიანები, მადლობა უფალს, რომ ყავს ასეთი შთამომავლები ამ ადამიანების, რომ აი დღევანდელი დღე გვაჩუქეს, აჩუქეს ჩვენ საზოგადოებას. მე პატივი მქონდა არა მხოლოდ სამინისტროს მხრიდან, თვითონ უნივერსიტეტის მხრიდან მემუშავა არა მხოლოდ პირველი თაობის შთამომავლებთან და ბატონ კახასთან და ბატონ დიმიტრისთან, მე ბატონ ჯასოპ ორძაიას შვილიშვილებსაც კარგად ვიცნობ და მე მადლობელი ვარ, რომ მას ყავს ასეთი ნიჭიერი შთამომავლები, რომლებიც კიდევ იტყვიან ძალიან ბევრ კარგ და საჭირო სიტყვას ჩვენი ქვეყნის სასიკეთოდ. დიდი მადლობა ყველას. პასაჟებზე გადავდივართ დღევანდელ შეხვედრას. 9 საღამო ვერ ჩაივლის, ძალზე მცირე გამოკვლევა მაინც ვარ მიეძღვნას, დანაჯავრიანს ყველის უმთავრეს მუზას და მეუღლეს. შანსი სმენია ვიცი, ვინახავს, რომ მე რაც ვარ მანათლიანობა, იმიტომ რომ მან ძალიან ახალგაზრდა წლებში შეცვალა მისი ცხოვრების მიმართულება. გითხარით, პოლიტექნიკურ ინსტიტუტში საველანეთი ადგილი არ იყო უნივერსიტეტში, ეს იყო მონადი, რაცა დანიშნეს ერთ-ერთი წარმოების გაზეთის რედაქტორად, ჯამალიანის კარგი იყო, პერსპექტივაც იშლებოდა და არაჯამალი ერმა უთხრა, არ მინდა შენი არც ჯამალიანი და არც ესენი, რაც ქალი შეგრა თხოვდეს, მეუღლისგან ჩასხმა დახურვა. იხედა ფილოსოფიას და ეს შემოავლინა ფილოსოფიას. და შემდგომ დაფუძნებაში დარჩა ასეთი ფრაზა, რომ ქუჩაში მოდის ზისფერი ქალი, ქალი რომ ნაჩშაქნა პოეტი. აქ სურათებში ჩან ბევრგან ერთად მეტი გეხა ნაკნება, პოეზიის სამი წუთი არ გამოვა, ორი წუთი, იმიტომ რომ ძალიან მოკლე წამი ავარჩე, თქვათ რომელიც მეუღლეს ეწყვეტა. ამ ლექს სათაურით უფრო დიდია, ვიდრე თვითონ ლექსია. ანტიჰერაკლიტური ფიქრი მდინარეზე და შენზე. გაღმა შემხარ, ისე მსუ ხარ, გაღმა შემხარ, ისე მწამ ხარ, ორჯერ რა მდინარეს უთვალაჯერ დაგმობლა ხარ. ნათელი ბიტონ მოგმინა რომ ერთმა სიცოცხლე მხვება, ნათელი ბიტონ გადარჩა, რომ შენ ჩაგებლო რუსთველის ძალთა ასე ლამაზთა, ასე ლამაზთა. ეს ლექსი ყვარდა ძალიან, რეზონი კაცის, აი ეს რა პოეზია. ერთად იმ
კულტურული წარმოშობა სამყაროს რუსთაველი და საქართველოს და შენი სახარებით კარი ერთ ფრაზაში მოაქცი. აი ხოჭო. გამიმეორებით ყურადღება არ მიაქციე. ნათელი მიტომ მოხდინა ღმერთმა სიცოცხლე და მონად მიტომ გადარჩა შადრომ ჩაგებო რუსთველის ზრუნთან ასე გამაზდა ასე სამყარო არის, მაგრამ რომ არის, მხოლოდ ახლა ნამდვილად წყალი. შენ მოდიებ და მზის ფერთმებით განგებს ახალ სასწაულს გავდი და შეგდა წამი, წამით და გულის, გულით და ხუჩას, ხუჩას და მარტის. სამყარო არის, მაგრამ რომ არის, მხოლოდ ახლა ყოველდღე წყალმა. ფიქრთან, რომელიც წამით მიწყდება, იწყება ფიქრი. Петри мео, да и смео рец, рада ниц нема шани диц, ева да ги мео рец, шан ги мео рец, роборц Библијас, и се марадис да утарвас, а тарац, чан пук за ше узгија, ихос да шан зе Петри Арвас. А модан хове, цамис зин, да уга битуни цамис, მომხდა შენი ნაბიჯი ვრაგავი ინისის ზარებს, ისმენ უეცარ მეთხოვენს, უხმობ გარდასულ მწუხრებს, წამისი გამოდათხოვე და მენატარი იყო. ნაცუნარი წუხრი ჩვენ და დუმილი, დუმილი როგორც ფიქრის გაცემა და შეღავება, უფლის სულივით უმსულ უთესივით აღტაცება, არ ვარ სიჩუმეს, წამგრძე მეული, შენზე და შანთვის ნათქვამი ლექსი, ლექსი სიცხადე სიზმარეული და სიყვარულის გამხელის წესი. ერთი ეპიზოდი დიალოგი, რომელიც გახამაზარეთ. ანუ არ მქონია ვითარება, რომ მომავალა სახლში და დარჩა ასე მეტა მომაჭერის საინდუმით. აშენ მიმავით 13 წელს. ამაჩეთ იყო 38 წელს. დოცენტია, ამბობი ჯერდი და ყოლი დაქტორი ინსტიტუტში, 71 წელი. და რამოდენიმე თვის წინ ბაბუაშვილმა, რომელიც იყო დიდე მოგზაია, ნათალში ამხობოს მათმა ბევრს უაწია და რომელიც იყო ოჯახის მთავარი შემნახვადი, ესე იგი. დიდე იყო ოჯახის თავი, ჩვენ ცხოვრობდით ბაბუასთან. იყიდა მანქანა, იყიდა ვაჟს. Ашен сати мо гидва გამოიყარა მანქანადო რიგმა მოუწია როგორც არის მოკლედ ჟიგული იტალიური ფიატი პირველი თაობის მანქანებში და მამაჩემმა დაიწყო ამის დარბა ისწავლა ძალიან დიდი მძღოლი ვერ გახდა მაგრამ სანდო მძღოლი საფხულია და თეთრშენმა რაღაცა ჩიბლებმა შეაწუხა და აბუაჩემმა უშობა საბზური მჟავა წლებზე ისლავოს ხუკვიდა ასე, საბჭოთა პერიოდიდან ვიცხარ. და წასულია, რომ ორგულიანი სამზური, ახლა უნდა ყოფილიყო მათ სამზური სხვა. და ერთხელ მომაჩერე ვეროვნება, რომ დღეს მოსახალ სოლაშიო მეწამლე. აი ბოთო მოსახლები, გამიხარდა და სოლაში მოსახალ ყველა სუხარია 13 წლის ხარ. და თან მამა რაღაცა აფცახმეზე იყოს. ხო და აბუჩემა იკითხა, ბავშვი აქვს მეტის სკოლაში და მიდივარ საქმე მოდობრებთან არის შეხვედრა და ხო იცი რამაც როგორ უყარსო ეს მოდობრებია და მოკლედ წამიყვანა. ჩავჭედი მანქანაში. მივედი და აეროპორტში. მანქანა დააყენა. იყიდა ბილეთი. გადავხვდი ტესლაუტში. ნახა. დანა და დავხვდი თუყა. რატომ მომეცადა სერვიც? სახში ვერთვა. მოვიდი მამის რომელიც ახალს და ნოჯახს, ცოლი გამოსვლა შენ მანქანას მიიდა და ესეთი შენახლა მიდეთ ისლამში გადახდება. მოინდომე და ეს უბრალოდ ჩვენ საიუმოროდ ესე იგი დარჩეს. არ ვიცი ახლა მოდი სამყარო ისოთ და აი ასეთი ურთიერთობის მასე, ასეთი სიყვარულის მოწმე ვიყავ. Да, было пассажи, университета, а из Сербии до Эрзона, халат из Мериеши, чего были его говори нам на сказать Итва, он взял сколько за я сахар и Мериечос, Эрцку час. Там, где Мериес, вот и кого-то, как и Сахмес,
Წიგეშმენი აზრი ეჭერა, რომ სხვადასხვა ზრდელი ის კალბატონი იმარადიანის ეწევა ინიციატორი. Ხოდო ხვარი ხდება უხალხური ეს უნივერსიტეტის ინიციატივა. Ამას ძალიან დადებითად შეხვდა მაშინდელი ჩვენ რექტორი ბატონ დიაშაბაშიძე. Ხოლე ბატონი ცხადი მოაწერეს და უბადვილებდა საქმეს, რომ სადაც ჩვენი სახლი დგას, იმის გვერდზე არის ქუჩა, აი არის მარტო ჩვენი სახლი დგას. ასე გვერდზე რამოდენიმე პატარა სახლი, მაგრამ არც ერთ ამ ქუჩაზე არ არის ნომერი. ზედა ქუჩა გამოგვირი და ყველა. ამიტომ არ დაჭირდებოდა ამას ისეთ საფოსტო ინდექსების შესვლა, ნუმერაციის შესვლა და ნუ იქნებ ამას დაარკვათ. არა, მივიღეთ პასუხი და შემოგთავაზოთ ზოგადად უნდა ნახოთ, ხო? ბაგებიდან სამ ცხადზე დაიწყება. მომდი არის შემოსახვევი. აი ქუჩა, უფრო ნახეთ ეს ქუჩა და მაინც ახთოვანება დიდი არ მოიწვია, მაგრამ ძველი პატარა სახლები დგას და ვიფიქრე რომ ხომ არ უთხრა თუ არ მოეწონება და სხვას მოგზავნით და ოჯახობა საჯო სადაც თავმჯდომარე ის ქალბატონი ლატიანი გახდა და გამოიტანა ასეთი ერთი ჯერ ერთი რომ ახლა დგას პატარა სახლები ხუთ წელიწადში ბადებში ადგილი არ ჩავარდება მიუხედავად კონკურსები არ შედება ეს ერთი და მეორე ის ქუჩა რომ ნახეთ ზუსტად გავდა რელიეფს გორაზე აშაფშავებას ჩისათაც დაიბადა და გაიზარდა მარჩენდა. რაი და გავსოდა ვადიხარ ის შტაბერტილებაო და დღეს იმ ქუჩას ხუია ოფიციალურად ტრანს ოპერა ეს ქუჩა და ეს ოკე რამოდენიმე ავტობუსი აცარიან რომ იწყებს თავის ფლას თბილისში ჯანსო პროჟექტის ქუჩიდან. ამ საქმეში ესე ერთი ეს ფორმულა ჩვენ ვიფიქრეთ და უნივერსიტეტში ეს და თქვა დოქტორ მამას მაშინე დაუჭერა ხარი საბჭო და ამის მე არ ჩავრევობარ და საკრაში ორ ადამიანს ელოდა თქმა ეს მაგრამ და მზადებული ალბათონი ნინო ვარდოსანიძე წავიდა ისიც წავიდა დაგმარეს მეურაში და ბატონი მამუნდა ბალიაში ორი ჯერ გარეგნულად უხილა დასავასარი სიტყვა პასუხის ინტელიგენტი ხალხი, რომელმაც ეს საკითხი მოამზადეს და გაიტანეს. და მოკლედ ეს ქუჩაც დარჩა და კარგი იყო, რომ ამ იუბილის ერთი კითხე, რომ ის იქნება იუბილეს ფაკულტეტ უნივერსიტეტში და იო, მანამდე ნამდვილად არ მოესწრებო, და მეტად და საბოლოოდ იამცანობა და ახლა ესწრებოდა ამ სიტყვას და ასე რომ თბილისში გაიმუდრა ჯანსკოპოვზა ამ ქუჩაში. არსებობს მისი ბიუსტი, გაკეთებული იმენაშვილის მიერ ცნობილი მოთანდაკის და ახლა ასეთი ინიციატივა ფოშული შულებს, რომ ჩვენ დავაკეთებთ პატარა სკვერს ამ ქუჩაზე და დავდგათ ბიუსტიც, ისე რომ არ შევაწუხოთ მერია ზოგად მინდა ნებართვა და თუ ეს მოხდა, მე იმასაც გვექნება ინფორმირება ძველი ინფორმაციას მოგაცვლით. ეხლა უნდა ეს ყველაფერი დასრულდეს, სანამ მე მადლობებს გაგაკეთდით. მანამდე ასეთი რამე და გავხსნა. ასმაშვილი აუდიტორია, ოქტია ჯავახიშვილი საუდიტორია. აქ არ მახსოვს რომელი წლებია, ალბათ 20-30 წლის წინ. ამ დროს ახალ გამზაეო უცხოსი ვაჟი ზასურისა, იაპონიაში არის მინბუშოს სტიპენდიის ზასური, მათემატიკაში საბოლოო და ის სანაც იაპონურ ენაზე ერთადერთი ქართული ასაკი იაპონურ ენაზე დაცული დისერტაცია და მისი მეუღლე ალბათონი იმარატიანი აქ იცავს დისერტაციას. დისერტაცია დაგება ამ ასმეშვილე ყველაზე ცნობილი აუდიტორია და შეტანილია ცივა ცოტა აუდიტორიაში და შუა დაცვაში ცოტაოში ცივა სანამდვილეობა ჯანსო კომზაია ადგა, აიღო მისი ფალტო, ამედა სერაზი მოიხატა გურიში და მოახურა ფალტო. ამას მოყვარ ასეთი კომენტარი, ახლა ესეთი რა აჩვენება, რომ რძის გვერდი ცხარო, ეს თანამდებობაზე იმაში. თქვენ ჩამზაზ არის რომ ფოქს მიდი და ნახეთ რას გაჩვენებდა, ხლა ესე იგი არ შეცივ და ბავშვო და ერთობ მოახურა ფალტო. ასანდოდა, ბაროტონელი, თქვენ მინახთ მოციტვა, ლიტერატურის ინსტიტუტის დირექტორი, პირველი ორ მასტერ და დოქტორი, ზოგი იმარატია.
ძალიან დიდი მადლობა დიმიტრი. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია, რომ ოჯახის სახელით გადაგიხადოთ მადლობა აქ მოგზანებისთვის. მადლობას გიხდით დიმიტრის სახელით, კახას სახელით, ჩემი ძლის თამარა ბეგაშვილის სახელით. Ჩვენი შვილების, მათი მეუღლეების უკვე და მათი შვილების სახელით ჩვენთვის არის ძალიან დიდი ბედნიერება, რომ ეს დღე შედგა, რომ არსებობს ეს ქუჩა ჯასოკორძაიას სახელობის, რომელსაც დარწმუნებული ვარ კეთილი და მზიანი ადამიანები ივლიან. მე ერთი პატარა მინდა მეც გავიხსენო. ერთხელ ჩვენთან ძალიან ხშირად მარიკას ვხედავ ერქომაიშვილს და ძალიან ხშირად მოდიოდნენ ბატონი მახტანი და ბატონი ბურამი. ეს იყო ყოველთვის ესეთი ძალიან ხშირი თავმდებობები ჩაიზე. დეიდა რუსიკოს მქონდა თავისი სანაქებო ნამწვრები და ეს გრძელდებოდა ესე საათობით. და ერთხელაც მოვიდნენ ბატონი მახტანი, ბატონი ბურამი და ჯანო, არის პატარა ჩემი შვილი და ჩემმა მამამ თქვა, ვაკის პარკში წავიმართო და რომ წაიყვანეს. დაუჯერებლად დიდი დრო გამიდა სანამ დაბრუნდნენ და აღმოჩნდა, რომ ამ სამმა ფილოსოფოსმა ბავშვი დაიკარგა. შემდეგ ორი სამიეძებდი ბოსი ბოლს და მოიყვანეს. ეს ისე, ეს უბრალოდ იმიტომ, რომ გაერთნენ როგორც ჩანს ფილოსოფიურ საუბრებში და უცებ ჯანო თავიდან მიემალა. შესანიშნავი მამა მთელი იყო თამბეკო თამეთახმები, შენ ჩვენ ერთად ვიცხოვრეთ ამდენი წელი და თბილისი ტყვის გარდა და მხარში მომის გარდა არაფერი გვახსოვს და შესანიშნავ ბაბუა. უხმესი მადლობა ყველას, რომ დაგვაფასეთ და მომბზანდით აქ. ჯერ არის პატარა ხო და სიმღერები გვაქვს და მე გვაქვს უკვე ხო ზოგი და ნანა როგორც ყველა ადამიანი ხანდახან ამოტყობილთა შეხვედრებში და სამედიცინო საზოგადოებას განსაკუთრებული ღვაწლი აქვს ჩვენი ზანის წინაშე ბოლო რაღაცა მცირე მაგრამ რაღაც პერიოდი საკმაოდ რთული იყო სპეციალური მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ მოთართოიძეს, ბატონ რომან შატალიშვილს და ბატონ დეჟან ზენამცოშვილს. იმ დახმარებისთვის, რომელიც მაშინ ჩანო ოჯახმა ბატონ მიიღო. განსაკუთრებული მადლობა მინდა უთხრა დავით ჭარას და ზაო კოტრონჯანიშვილს, რომელიც ყოველდღიურ მაშინდელ წყალებაში ჩვენი ოჯახის გზი იყო. დღეს ამ ზანდებით უნივერსიტეტის გამორჩეული საზოგადოება. აქ ზანდებით მამას მეგობრები, ამ მეგობრების შვილები, შვილების მეგობრები, ლიტერატურის სფეროს შესანიშნავი წარმომადგენლები, ბატონი როსტომი ახალი გვიან შევხედე, რომ შემოგვესწრებოდა სიტყვას, მოუწევდა ბატონ როსტომს სასავსეო ფონდი. აქ სხვადასხვა კატეგორიის ხალხია, იმიტომ რომ ის ცხოვრობდა და ყველას ერთი უზარმაზარ მადლობას მოგზანებისთვის ამ რამოდენიმე საათის ჩვენთვის დაკარგვისთვის, დახარჯვისთვის, ეგიტორო ჯანსონის სოფისთვის, ბეცა ბატი. უნივერსიტეტის ვაჟთა ანსამბლი, ბატონ ვასილ დოლიძის ხელმძღვანელობით, ხოთ.